ნაციონალური მოძრაობა ყრილობის ჩატარების სამზადისშია პარტიამ უნდა აირჩიოს ახალი მმართველი ორგანო და მოემზადოს რეფორმისთვის, რომელიც მესამე პრეზიდენტმა ციხიდან დააანონსა. დღეს გავრცელებული განცხადებით ოპოზიციური პარტია მომხრეებს თხოვს ჩაერთოს სამზადისსა და ამ პროცესისთვის საჭირო ფინანსურ დახმარებაში. ნაცმოძრაობის ბრიფინგზე ითქვა, რომ ამ დროისთვის ათასობით მხარდამჭერმა უკვე გააკეთა დონაცია, მათ შორის 5-10-20 ლარი, რაც პარტიის განცხადებებით ამორჩეველთა სიმტკიცეზე მეტყველებს. ნაციონალურ მოძრაობას ამ მომენტისთვის რეჟიმის ზეწოლის მიღმა აქვს შიდა პარტიული და საერთო ოპოზიციური გამოწვევები. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 2 წლის შემდეგ რიგით მე-12 ყრილობისთვის მზადება ფინანსური მხარდაჭერის საჯარო კამპანიით დაიწყო. ოპოზიციური პარტია ყრილობის ჩატარებამდე რამდენიმე დღით ადრე ფინანსურ უზრუნველყოფაში და რეფორმების გატარებაში საკუთარ ამომრჩეველს რთავს. ეს კი შიდა პარტიული მუშაობის გამჭვირვალობას და ფინანსების მოზიდვაში პარტიის მხარდამჭერების აქტიურ ჩართულობას გულისხმობს. შემოწირულობის კამპანიაში უკვე ათასობით მოქალაქე ჩაერთო. მინდა განსაკუთრებით გამოვყო, რა თქმა უნდა, ჩვენი ემიგრაცია, მაგრამ ასევე გამოყო და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებიც გუშინ რიცხავდნენ და დღესაც ნაციონალურ მოძრაობაში რიცხავენ 5 ლარს, 10 ლარს, 20 ლარს და რაღაც ესეთი რაოდენობის თანხას, რაც ძალიან კაფიოთ აჩვენებს იმას, რაზე დგას ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა დგას საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერაზე. შემოგვაქვს დამატებითი მექანიზმი, რაც გულისხმობს პარტიის წევრების უშუალო მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ნებისმიერ მნიშვნელოვან საკითხზე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მართვის ჰორიზონტალურ მოდელზე გადადის, ანუ პარტიაში მთავარ საკითხებზე გადაწყვეტილებებს ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად მიიღებენ. ტექნიკურად ეს სავარაუდოდ ელექტრონული გამოკითხვის მეთოდით მოხდება. ამ და სხვა საკითხებზე მეტი ინფორმაცია ყრილობაზე დაზუსტდება. ყრილობა განსაზღვრავს მმართველობით ორგანოსაც, რომელიც 6 თვიან გარდამავალ პერიოდში ბორდის წევრებთან ერთად შიდა პარტიულ ძირეულ რეფორმებს გაატარებს და მოამზადებს ნიადაგს თავმჯდომარეობის არჩევნებისთვის. პარტიის გარეთ ასევე იქნება რეფორმების საბჭო, რომლის მთავარი მიზანიც ასევე კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის განახლებაზე კონკრეტული კონცეფციის მომზადება იქნება და ჩვენს თელსამ პროცესში 6 თვიანში ჩვენი მთავარი მიზანი იქნება, რომ ეს ხედვები შევაჯეროთ, ერთიან საბოლოო ვარიანტზე შევჯერდეთ და 6 თვის თავზე უკვე ჩატარდეს არჩევნები, რომელიც აირჩევს პასუხისმგებელ ადამიანს. წითლიძე არ გამორიცხავს, რომ პარტიის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი თვითონაც იქნება, თუმცა ოპოზიციურ პარტიაში დღეს თანამდებობებზე საუბრისგან თავს იკავებენ. აქცენტს პარტიულ რეფორმებზე და სახალხო კამპანიის დაწყებაზე აკეთებენ, რომლის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი მიხეილ სააკაშვილის მიერ დაანონსებული რეფორმატორთა საბჭო იქნება. არაპარტიული სტრუქტურა დაკომპლექტებული სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისგან, რომელიც აქტიურად იმუშავებს რეგიონებში და მას ჟურნალისტი და ტელეწამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი უხელმძღვანელებს. პარტიის მართვა უახლოესი 6 თვის განმავლობაში მოხდება ბორდით. ანუ ერთი კონკრეტული ადამიანი უახლოეს 1 თვის განმავლობაში აღარ მიიღებს გადაწყვეტილებას იმ რეფორმების საბჭოს მიერ შემუშავებულ კონკრეტულ დეტალებზე იმსჯელებს, ან 1-2 ან შესაბამის სამსახურებს თუნდაც ამას მნიშვნელობა არ აქვს სტრუქტურები. არამედ რამდენიმე ადამიანისგან შემდგარი ბორდი, შევეცდებით რომ მივიდეთ არა იმ სოფლებში, სადაც ასევე აქამდე გამოცდილებით დადიოდნენ ხოლმე ხალხმრავლობის გამო, არამედ მივიდეთ ისეთ სოფლშიც კი, სადაც 2 მოსახლე ცხოვრობს, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია რას ვასხივებთ ჩვენ. 6 თვიანი გარდამავალი სამუშაო პერიოდის შემდეგ კი პარტია ჩაატარებს ისეთ არჩევნებს, რომლის პრეცედენტით სწორედ ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა თავმჯდომარის არჩევნებში მონაწილეობის საშუალება ნებისმიერ კანდიდატს ექნება. მიხეილ სააკაშვილის მიერ მხარდაჭერილი ჟორჟოლიანი ამბობს, რომ შესაბამისი რეფორმების გატარების შემდეგ ის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი იქნება, თუმცა ამას შესაბამისი პირობაც მოჰყვება. პარტიის პრემიერობის კანდიდატი საქართველოს მესამე პრეზიდენტი უნდა იყოს. 6 თვის შემდეგ მნიშვნელოვანი იქნება ერთის მხრივ პოლიტსაბჭოს რეფორმები, მეორე მხრივ როგორ განხორციელდება ეს რეფორმები პარტიაში. მესამე მხრივ მნიშვნელოვანი იქნება მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილება, რომ უნდა მიმართოს თავისი პასპორტის დაბრუნებასთან დაკავშირებით, განაცხადოს, რომ ის არის პრემიერობის კანდიდატი, ანუ მთელ რიგ დეტალებს აქვს არსებითი მნიშვნელობა. როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ სიტყვა დემოკრატიას ესე ხმალივით ვიქნებთ ხოლმე, აი ამ რაღაცა ხმალივით მოქნევას უნდა ვადასტურებდეთ საქმით და მე ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები ამას დაადასტურებს. ეს კანდიდატი იქნებით რა თქმა უნდა. აი ამ ყველაფრის გავლის შემდეგ აუცილებლად. ჩემთვის მნიშვნელოვანია მიხეილ სააკაშვილი იყოს პრემიერობის კანდიდატი ამ პარტიის. ეს არის
მთავარი პირობა, რასაც მე ვაყენებ. პარტია ყრილობის გამართვამდე პოლიტიკური საბჭოს ხდომას ჩაატარებს. ყრილობაზე კი გახდება ცნობილი ვინ იქნება პოლიტსაბჭოს მომდევნო თავმჯდომარე. ჩვენი ინფორმაციით შესაძლოა ეს ირაკლი ფავლენიშვილი იყოს, რომელიც ინფორმაციას არ უარყოფს. ჩვენი ინფორმაციით პოლიტსაბჭოს თავმჯდომარის ერთ-ერთი კანდიდატი ხართ თქვენ. ადასტურებთ რა? არა, საკადრო ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ამ დეტალებზე ნამდვილად არ ვაპირებ საუბარს, სანამ კონკრეტულად არ ვიფიქრებთ, რა თქმა უნდა, ყრილობას. ეხლა არც ერთი წევრი არ არის გამორიცხული, რომელიმე კანდიდატი. ნაციონალური მოძრაობის ახალი სტრატეგია და მმართველობის ტიპი რეგიონებში უფრო მეტ გააქტიურებას გულისხმობს. პარტიაში გეგმავენ, რომ მივიდნენ ყველგან, ყველა კუთხესა და სოფელში, მოისმინონ ხალხის მოთხოვნები და ამის გათვალისწინებით წარმართონ პარტიული მუშაობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის იყო ხალხზე და საჯაროობაზე ორიენტირებული პარტია. შესაბამისად, ახლაც ამ რეფორმების მთავარი პრიორიტეტი არის ადამიანები, რომლებიც კონკრეტულად უნდა ღებულობდნენ გადაწყვეტილებების მიღებაში მონაწილეობას. ეს უნდა ხდებოდეს როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე რეგიონულ დონეზე. თითოეული ადამიანის ხმა გადაწყვეტილების მიღების პროცესში და საბოლოო გადაწყვეტილებამდე მიღებამდე იქნება პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი და თითოეული ჩვენი მხარდამჭერი იქნება ეს პარტიის წევრი იქნება თუ ახალშემოერთებული ადამიანი მიიღებს გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობას. ჯერჯერობით უცნობია რა იქნება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საბოლოო გადაწყვეტილება 9 პროდასავლური პარტიის მიერ შექმნილ გაერთიანებაში დარჩენასთან დაკავშირებით. ოპოზიციურ პარტიაში გვეუბნებიან, რომ ახლა მათთვის პრიორიტეტი შიდა პარტიული საკითხებია და მსგავს საკითხებზე გადაწყვეტილებები ეტაპობრივად მიიღება, თუმცა არც იმას მალავენ, რომ ალიანსი მათთვის არაპროდუქტიული და უფუნქციოა. საერთოდ არ მაინტერესებს რა ხდება მაგალიაში, ისე როგორც არ მაინტერესებს და პირველები შექმნის დღიდან და ვიწინასწარმეტყველებდი იმას, რაც ახლა მათ ჭირთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბოლო თავმჯდომარეს უფლებამოსილების ვადა 8 ივლისს ამოეწურა. ამ ეტაპზე უცნობია რა იქნება თინა ბოკუჩავას საბოლოო გადაწყვეტილება და მიიღებს თუ არა ის მომდევნო არჩევნებში მონაწილეობას. ყრილობის ჩატარებამდე იგი პარტიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლად რჩება.